მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი თემატური ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული რაღაც მოძალავ სიტუაციაში. დღეს თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. როგორი აურა გაქვთ თქვენ მას და ორივეს ერთად? როგორი ენერგიები მოძრაობენ თქვენს ირგვლივ? და ზოგადად, რა ენერგიები წარმოიქმნება იმ დროს, როცა თქვენ ესაუბრებით ერთმანეთს, ურთიერთობთ? საინტერესოა, ხო, რა ენერგიები წარმოიშვება? ვნახოთ. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს წყვილს? ვნახოთ. თქვენს წყვილს როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? გამოიწერე ტაროს არხი, რომ არ გამოგჭეთ აი ესეთი გაშლები. გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვიზედაც რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, რაც წამოვა ტაროდან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს წყვილს? თქვენ ორივეს, თქვენ და თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას როგორ ხედავს? ეს არის ურთიერთობის, აგრეთვე საინტერესო ურთიერთობა, აგრეთვე განცდებით სავსე ურთიერთობა. აბა ვნახოთ ახლა თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში ოშო ძენ ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? თქვენ ძალიან მოგწონთ ამ ურთიერთობაში ყოფნა. შეიძლება ითქვას მასთან ურთიერთობის დროს, აი თქვენზე ბედნიერი ადამიანი არ გონიათ. მოკლედ და კონკრეტულად კმაყოფილი ხართ სამყაროსი, რომ თქვენ შეგახვედრათ მასთან. აბა ვნახოთ მას როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. ისიც ასეთ განცდებშია როგორც თქვენ? აბა ვნახოთ. მასაც მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ ისე არა როგორც თქვენ. თქვენთან ურთიერთობის პარალელურად მას თავის უბედ შეუძლია იფიქროს თავის საქმიანობაზე, თავის კარიერაზე, თავის ბიზნესის მოწესრიგებაზე, თან გეგმავს თავის საქმეებს. აი ასეთი ტიპია. მოდით ნახოთ ახლა, მე მაინტერესებს, რა ენერგეტიკა ტრიალებს თქვენს მხარეს. ბიოველი, ასე ვთქვათ, ბიოველი. რა ბიოველი ტრიალებს თქვენს მხარეს, რა ენერგეტიკა ტრიალებს? საკმაოდ მძიმე თქვენ წარმოიდგინეთ. ეს არის ცოტა არ იყოს, აი რაღაცა დაძაბული, რომ არ არის ყველაფერი ისე როგორც თქვენ გინდათ. რაღაცა მომენტებში თქვენ გიწევთ კომპრომისზე წასვლა, ასეთი რამეებიც ყოფილა. რატომ ხართ თქვენ წარსულზე ჩაფხაუჭებული? რატომ ხართ, რატომ მოგზდებთ ესე წარსულის რაღაცა სევდა? რა იყო ასეთი ეს სევდა? რამ იმოქმედა თქვენს აი ამ
ხასიათზე, ამ ემოციებზე ასეთი რაწარსული ქონდათ. მოდით ნახოთ. შეგითხოთ საიბადა, ასეთი რაწარსული ქონდათ. ნახოთ თქვენი წარსული. როგორ ხედავს ოშო ძენდარო თქვენს წარსულს? წარსული განცდებით სავსე. არეული გონება, არეული აზრები, არიცოდით როგორ მოქცეულიყავით, მოკლედ ეს არის წარსული. წარსულის გახსენებას აღარ გირჩევთ. რაც შეეხება ოშო ძენდარო, რას გირჩევთ თქვენ? ეს არის ის, რომ წარსული თქვენ გაუშვათ. წარსულში, რაც მომხდარა წარსულში, ის უნდა გაუშვათ წარსულში, დახურეთ ეს საკითხი. და იცხოვრეთ მომავლით. თქვენ მაინც მოგცდებთ ეს რაღაცა წარსულის ფიქრები, წარსულის განცდები, წარსულის ემოციები. მესმის, ტკივნეული იყო ეს ყველაფერი, რაც მოხდა წარსულში, მაგრამ ნება იბოძეთ და გაუშვით წარსულში, ვინაიდან ეს თქვენ შეგიშლით ხელს მომავალში მოძრაობაში, მომავლისაკენ მოძრაობაში შეგიშლით ძალიან ხელს წარსულში ჩარჩენა. ეს რაც შეეხება აი ამ ენერგეტიკას, რაც დაკავშირებულია პირად ურთიერთობებთან. აბა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენი ენერგიები როგორია კარიერა, ბიზნეს, ფინანსებთან დაკავშირებით? თქვენი ენერგეტიკა როგორია კარიერა, ბიზნესი, ფინანსები? არ ხართ კმაყოფილი კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში? ცდილობთ, ძალიან ბევრს ცდილობთ, მაგრამ თან შეიძლება რაღაც სულელური ნაბიჯიც კი გადადგათ აი ამ ცდილობაში და ძალიან ფრთხილად იყავით. შეიძლება უკვე გადადგით კიდევაც ეს ნაბიჯი. ძალიან ისეთი ბავშვური, ძალიან წინდა უხედავი ნაბიჯი. აი მაინც აწვევით თქვენს აზრს, რომ არა, ეს გინდათ. მოდით რა, წინ გაიხედეთ, რამდენად მართლა გეღირთ თქვენ ამ საქმეზე. აი ასეთი მონდომებით ბრძოლა, აბა ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს საქმე. ვკითხოთ ოშო ძენდაროს, რაზედაც აი ესე იბრძვით. არ არის თქვენი ეს საქმე, ჩემო კარგო. ეს მოგიტანთ მხოლოდ ზარალს, მხოლოდ გულის ტკივილს, მხოლოდ მარცხს. ეს არის კარმული კარტი, ამოვიდა, ეს არის გაფრთხილება, რაც ამოვიდა ბიზნესთან, ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახლა პირად ურთიერთობას, რამდენად თქვენია ეს პირადი ურთიერთობა? ნახოთ აბა. რამდენად თქვენია ეს პირადი ურთიერთობა? თქვენ ბედნიერად გრძნობთ ამ ურთიერთობაში თავს, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ილუზიაში იმყოფებით. ილუზიას კი არავისთვის კარგი არ მოუტანია, ჩემო კარგო. ამიტომ გამოდით ამ ილუზიიდან და რეალურად შეხედეთ რეალობას, ასე ვთქვათ, რაც ხდება თქვენს თავს რეალობაში. აი ზუსტად აღიქვით, აი ისე. თვალი არ დახუჭოთ არაფერზე. თვალის დახუჭვა მხოლოდ მოტყუებაა. ეხლა ვნახოთ აბა ვაჟბატონი. ვაჟბატონის ენერგეტიკა ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნების. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ენერგეტიკა ვნახოთ. თქვენი გავიგეთ უკვე რაც ხდება, წარსულთან ხართ ძალიან დაკავშირებული თქვენი ფიქრებით, თქვენი ემოციებით და ოშო ძენდარო გირჩიათ, რომ გამოხვიდეთ ამ წარსულიდან. აბა ვნახოთ ახლა ვაჟბატონი, თქვენი პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რა ენერგიებს ფლობს? ნახოთ მისი ენერგიები. ნახოთ მისი ენერგიები. ეს პიროვნება თქვენთან შედარებით უფრო წარმატებულია, მაგრამ ხიბლში იმყოფება და ცოტა მოშვებულია. თითქოს მას გონია, რომ წარმატება სულ იქნება. წარმატება სჭირდება მოფრთხილება და შენარჩუნება, თორემ წარმატება ძალიან ისევე ადვილად მიდის, როგორც მოდის. ნახოთ მას რაში უფრო უმართლებს, პირად საკითხებში თუ კარიერაში? ნახოთ პირად საკითხებში. როგორ ხედავს ოშო ძენდარო მას? პირად საკითხებში რამდენად უმართლებს ამ პიროვნებას?
ამ პიროვნებას უმართლებს პირად საკითხებში, მაგრამ რაღაცა მომენტში მოდით არ გაუსწრებ მოვლენებს, არ გაუსწრებ მოვლენებს, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა და არ მინდა რომ დაგაპროგრამოთ. ძალიან ბევრი ადამიანი რწმენით უყურებს ტაროს და უფრო ზუსტი ინფორმაციისთვის საჭიროა პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. მოდით როგორ უმართლებს ამ პიროვნებას კარიერაში ნახოთ. მარკებს კარიერაში ამ პიროვნებას ვნახოთ. სხვათაშორის ძალიან ინტუიციური ადამიანია კარიერასთან მიმართებაში. აი უცბად გრძნობს რა შეიძლება მოხდეს, აი რამ რა გაკეთდა და რა შეიძლება მოყვეს, აი ამა თუ იმ ნაბიჯს. გესმით, ფინანსური გათვლები ძალიან ჭკვიანი და ძალიან კარგი აქვს. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტი, მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტს რა პასუხი აქვს თქვენთვის. როგორი აურა გაქვთ თქვენ მას და ორივეს ერთად? როგორი ენერგიები დამავიწყდა მეთქვა პირველ ვარიანტში? როგორ ენერგიებს ქმნით პირველი ვარიანტისთვის? დამავიწყდა ბოლო შეკითხვა, როგორ ენერგიებს ქმნით თქვენ ორივე ერთად, როცა ხართ, როცა საუბრობთ, როცა კონტაქტობთ, თუნდაც ფიზიკურად, თუნდაც აზროვნებად, რა ენერგიები აკუმულირდება თქვენს ირგვლივ? აბა ვნახოთ, როგორი ენერგიები, ეს პოზიტიურია, ნეგატიურია თუ რა არის. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვათაშორის. თუ ნეგატიური ენერგიები აკუმულირდება და გროვდება, მაშინ ეს იქნება თქვენი ურთიერთობის ნუტონ გააფუჭებს ეს ენერგიები თქვენს ურთიერთობას. ამიტომ რაც შეიძლება მეტი პოზიტიური ენერგიები ვისურვოთ. აბა ვნახოთ, როგორი ენერგიები წარმოიქმნება თქვენი ურთიერთობის დროს. ეს ფიზიკური ურთიერთობა იქნება თუ სულიერების დონეზე? აბა ვნახოთ, თქვენი წვილი, აბა ვნახოთ, რა ენერგიებთან არის დაკავშირებული ორივე. მშვიდობიანი, გარკვეული პერიოდი თქვენ იქნებით ერთად. აბა ვნახოთ, პერსპექტივა ვნახოთ ამ ურთიერთობის, გრძელვადიანი პერსპექტივა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ზენდარო. უხვად არის თქვენთან აი სექსუალობის ენერგია თქვენ შორის, უხვად. ხო, აი ცოტა ეს აღარ მომეწონა. გრძელვადიანი ურთიერთობის გაგრძელების ამბავში, აი აქ ცოტა გამოფიტვას აქვს ადგილი და თავის ადგება. ნუ თავის ადგება რო ხარ პირდაპირ მნიშვნელობით კი არ გაიგოთ. რაღაცა მომენტია, აქ შეიძლება რაღაც გრძნობების შემცირება, გრძნობების შესუსტებას ქონდეს ადგილი. რაღაცა წარმოიშვება, რაღაცა პრობლემა აშკარად საჭიროებს ეს გაშლა. ნუ ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს გაშლა, საჭიროებს უფრო მეტ ინფორმაციას, რაც უკვე პერსონალური გაშლის საკითხია. აი ასეთი ვრცელი ინფორმაციები და ბევრი არგანები. ხო, გრძელვადიანი პერიოდი აი ესეთი ამოვიდა. ეხლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე: როგორი აურა გაქვთ თქვენ მას და ორივეს ერთად? როგორი ენერგიები მოძრაობენ თქვენს ირგვლივ? როგორ ხედავს ოშო ზენდარო თქვენს წყვილს? მეორე ვარიანტისთვის: როგორ ხედავს ოშო ზენდარო თქვენს წვილს? აქ ადგილი აქვს გადაღლას, რამხრივ ვიცით, გამოფიტვას,
გრძნობების შესუსტებას, თითქოს აღარ არის ისეთი ლტოლვა, აღარ არის ისეთი გრძნობები, რაღაც თითქოს დასასრულისკენ მიდის ეს ყველაფერი. აბა ვნახოთ. მაგრამ სამყაროს თანადგომა კი არის და აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში, ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენ ძალიან მოგწონდეს პიროვნება და ცოტა იყოს დათრგუნული ხართ, იმიტომ რომ ამ პიროვნებისგან ვერ გრძნობთ აი ისეთ ყურადღებას, როგორცაც თქვენ ჩვენთ მის მიმართ. მოდით ნახოთ თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ბიოველი ამ ურთიერთობაში როგორია. თქვენი ენერგიები, თქვენი ბიოველი. ძალიან სერიოზულად უდგებით თქვენ ამ ურთიერთობას. იცით როგორ უდგებით, რომ თუ იქნებით, თუ არ იქნებით ერთად, არ იქნებით. რაღაც აი ძალიან ისე ცხოვრებისეულად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც სიახლეების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, იცით? და თქვენ ამ სიახლეებისთვის ხართ მზად. ფოთეშორის რაღაც აი ისეთ ასაკში ხართ, რომ თქვენ ამ სიახლეებისთვის ხართ მზად და პირიქით მოგეწონებათ კიდევაც, რომ რაღაცა ახალი მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთება ჩაფიქრებული პიროვნება, მისი გრძნობები ამ ურთიერთობაში თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნება გულგრილი არ არის. სხვათაშორის საკმაოდ უნდი ხართ მას, ჰარმონიულად გრძნობს თავს თქვენს მიმართ. აი თქვენ უფრო ნაკლები გრძნობები გაქვთ მის მიმართ და ის უფრო ერთგულია, თქვენ მინდა გითხრათ, ის უფრო ერთგულია. და იცით რა არის? ძალიან ხშირად ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, რომ რატომ ხდება ასე, რომ თვითონ არის აი ასეთი, ძალიან გულუხვად გზავნის ამ სიყვარულს თქვენს მიმართულები და თქვენ არ ხართ ისეთი. რატო ვერ გცნობთ, რომ მას უყვარ ხართ? მისი ენერგიები აბა თქვენს მიმართ, აბა რა ენერგიებს გიგზავნით ეს პიროვნება თქვენ? ძალიან მშვიდობიანი ადამიანია, ძალიან. იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა გახდეს რაღაცა უფრო ჰარმონიული, უფრო სრულყოფილი, საჭიროა რაღაცა კიდევ რაღაცა აკლია თქვენს ურთიერთობას. აი რაღაცა მარილივით, თითქოს უფრო რაღაც საინტერესო რომ გახდეს, უფრო ნამდვილი რომ გახდეს გესმით. რაღაცა სიყალბეს აქვს ადგილი ცალმხრივად აქვს სიყალბეს ადგილი ამ ურთიერთობაში. მოდით ორივე თქვენ, ორივე რა ენერგიებს წარმოქმნით? აბა ვნახოთ, როგორი სახისა ეს ენერგიები, ნეგატიურია თუ პოზიტიურია? აბა ვნახოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას წვილისთვის. თუ პოზიტიური ენერგიებია, ეს ხო იზრუნებს თვითონ წვილის ურთიერთობის შენარჩუნებაზე. აბა როგორი ენერგიებია, ვნახოთ. რატომ წარმოიშობა ასეთი უარყოფითი ენერგიები თქვენს ურთიერთობაში? ეს არის თქვენი ურთიერთობა, არის კარმული ურთიერთობა. თქვენ არ ხართ ერთმანეთისთვის შექმნილი. ეს არის კარმული ურთიერთობა, ეს არის გამაფრთხილებელი ურთიერთობა და უნდა გადახედოს თქვენ ამ ურთიერთობას და არ ხართ ერთმანეთისთვის, მოკლედ და კონკრეტულად რომ გითხრათ, ერთმანეთისთვის არ ხართ გაჩენილი. ეს იყო მეორე ვარიანტი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაციაზე, ვიღაცაზე არა. ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ აი ესეთი საჯარო გაშლები ყველაზე რეზონირდება. ეს არის აბსურდი, არც გეტყვით ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ მოგატყუოთ. ამიტომ ესეთი რაღაცა არ იქნება, არ გამოდის საჯარო გაშლების დროს.
შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდა, ახლა ვინც მისმენდით, პირველი და მეორე ვარიანტი, ხო? ვიღაცაზე რეზონირდებოდა ალბათ. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, შემოკარგებო. ცოტა გავერთეთ. ცოტა გავერთეთ, გული გადავაყოლეთ. თქვენ წინაშე იყო ოშოძენ ტარო, თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო. მოგცათ ჩრჩევები, დარიგებები, ინფორმაციები ოშოძენ ტარო. გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენგან ტაროს მიმართ, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, მათ შევახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, აი ამ აპლიკაციებში მოხდება ჩვენი კონტაქტი, მე დაგირეკავთ ვიდეოს არით და თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან. აი ასეთნაირად მიიღებთ კონკრეტულ იმ შეკითხვებზე კონკრეტულ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ხშირ შემთხვევაში საუბარი გრძელდება 1 საათიც და მეტიც. გააჩნია შეკითხების რაოდენობას. ასე რომ შემოკარგებო დღევანდელი ჩვენი საუბარი დასასრულს მიმახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.